დედა გვიყვება თავისი და მამის შეხვედრის ისტორიას და თქვენც მოგესმენთ. ნელამ დამავარა, რომ ეს გამიგეო ჩათვლა რაში მაქვს და შევედი და მამა შენი მყავდა კალიცოში და ვიღაცა გამცინებს, მაგრამ მართლა მყავდა ნანახი და სულ მქონდა თვალში მისი სახე და აი რა ქვია. შევედი თუ არა კაცო, ეს ბიჭი დავენახე და ვაიმე ეს ხომ მყავს ნანახი მეთქი და უცებ არ გამახსენდა საიდან მყავდა ნანახი და მერე ამომიტივტივდა და კანე პრანჭა მამა შენი გისმენთო. მე ვუთხარი ასე ჩემ ძმამ თქვენ კურსია და დამაბარა რაში გაქვთ ჩათვლა და ამას რა ვიცი გაუყვარდა თუ რა ვიცი და ატრიანდა წამში და მომიტანა ჩამონათვალი და მომაწოდა და მეც მადლობა მომხვა და გამოვედი. იგივე დღეს არა, მეორე დღეს გავიხედე და მაშინ ეზოში შემოვიდა და ქვევით ფანჯრიდან იყურება. დაუქნიე ხელი მე ძმა ტრაკვეცა და აი ცანცარებული რა. ცანცარა მართლა. ხო, მართლა ცანცარა. ხო და მაგიტო შევხვდით ერთმანეთს ორივე ცანცარები რომ. გაუხარდა და მერე რომ მივდიოდი სახლში კიდე ძალით დამემგზავრა, აბა იმიტომ რომ მისი მატარებელი სად იყო აი ესე წარამარა ტაქსები და ესე დავდიოდით მატარებლით და ჩემი გაჩერება ერთი გაჩერება იყო და ოღონდ ჩემი ფოთში მიდიოდა და მაგისი ოზურგეთში და ჩემი უფრო ადრე მიდიოდა ვიდრე მაგისი და დამელოდა და არ წაბრძანდა, რა ვიცი სად იყო იმ დროს. არ წაბრძანდა და დამელოდა და ესა არ შეცვლება დედა. ხო და მითხრა რომ ესო ასეო მე მომატყვე და რა დიდი ხანი მე გამიმავს ვერ პირველად მე სადმე და რა ვიცი. ხო და დამპატიჟა მოკლედ აი მან ისე. ხო მე ახლა ქალური იმით ცოტა გავიპრანჭე და მეორე დღესაც რომ მითხრა მერე დავთანხმდი და ხო. პირველად არა ხო? ყოჩაღ და ხო არა კაი გოგო ვიყავი ძალიან ხო და ხო ჩემი პატიოსანი. მერე და მერე თე გავყევი მეორე დღეს. ხო. ნუ მინდა. რა ვიცი აი ესე და რა მითხრა იცი? ამას ვერ ვიტყვი. თქვი იქით ხო, არა უშავს, ვიცი რაც უნდა თქვა. მასწავლებელი რომ მოსწონდა და მეგონა პაემანზე წამიყვანა და რა მითხრა იცი? ჩვენიო ფრანგულის მასწავლებელი მომწონსო. მამა მთელი ღამე ვინერვიულე ვაიმე, მთელი ღამე ვინერვიულე და შეურაცხყოფილად ვიგრძენი თავი ისე რომ აი სიკვდილი მინდოდა მართლა. შენ ლამაზი იყო? ბოთე იყო ეგ. რა ლამაზი იყო, მე ჩემი ნიკაპი მიმიქარავთ იმას. ეტყობა მამაშენს ნიკაპიანი ქალები მოსწონს. აა, ალბათ, დე. ხო და მამა როგორი იყო? ძალიან ლამაზი, მართლა. ეხლაც ეგეთი. ახლა სხვა ვარ, ძალიან, ახლა მე უთმები ცოტა გაცვიმდა, მაგრამ მაინც სიმპათიური. ხო და გაგრძელდა და დღეს კი მყავს ხუთი ანგელოზი და ერთს ვეძებ. და მე დედოფალი. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. დედა. ხო, რა სიტყვი? მე ხო ვარ დედოფალი შენი. მე მყავს ოთხი დედოფალი. დიახაც მიმიჯღანე მაქვს ოთხი დედოფალი მყავს და ორი მეფე. ზუსტად. თუ სამი. ორი. აა, მამა, დედა. მამა და ის არ მინახავს. მამა და გაბრიელი.